ივნისში ჩეხეთის ეროვნულმა თეატრმა 140 წლის იუბილეიზე იმა. თეატრი პირველად 1891 წელს გაიხსნა. პანდემიის დროს დაწესებული შეზღუდვების გამო გასული წლის განმავლობაში მან ეკონომიკური ზარალი განიცადა. ეროვნულმა თეატრმა ოპერისა და მუსიკის მოყვარულები ღიაცის ქვეშ მდინარე ვლტავაზე გამართულ კონცერტზე მოიწვია, სადაც დასრება სრულიად უფასო იყო. მაღალტექნოლოგიურ ნავზე განთავსებული ორკესტრი მდინარე ვლტავას გაყოლებაზე რამდენიმე ადგილას უკრავდა. ნავ ბელა ბოჰემიას ელექტროძრავი აქვს. შესაბამისად, ორკესტრის შესრულება კარგად ისმოდა. კონცერტს მოსახლეობა სანაპიროდან, კუნძულებიდან და სხვა პატარა ნავებიდან ადევნებდა თვალს. ორკესტრმა სხვადასხვა ნაწარმოები შეასრულა, მათ შორის ვერდის ტრავიატა, რიგოლეტო, აიდა, ჩაიკოვსკის გედების ტყა, მასკანის სოფლის ღირსება და პუჩინის ბოჰემა. ჩვენი მიზანია, რომ დიდხნიანი პაუზის შემდეგ ეროვნული თეატრი ხალხს დაუბრუნდეს. ასევე ხალხს მოუწოდებთ ეწვიონ თეატრებსა და ოპერას. რა თქმა უნდა, თეატრის პოპულარიზაციისთვის ეს შესანიშნავი გზაა. ეს არაჩვეულებრივია. დიდი ხნის შემდეგ ხალხს კვლავ შეუძლია ოპერის მოსმენა, ამჯერად ნავზე. მგონია, რომ ეს სეზონის მშვენიერი დასასრულია და იმედი მაქვს, ამ ფორმატში ბოლოჯერ არ შევხვდებით. ეროვნული თეატრის პროგრამა ივნისში მთავრდება. თეატრის საზაფხულო შესვენების შემდეგ სექტემბერში გააგრძელებს მუშაობას. ნავზე გამართული კლასიკური მუსიკის კონცერტი სასიამოვნო გამოცდილება იყო ყველასთვის. ახლა კი კოვიდის შემდგომი ოპერა იწყება.